მოგესალმებით კოლეგებო. გახსნილად ვაცხადებ განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის მორიგ სხდომას. კვორუმი გვაქვს, კომიტეტი უფლებამოსილია შეუდგეს საქმიანობას. წარმოგიდგენთ დღის წესრიგს, რომლითაც სამი საკითხი არის განსაზღვრული. პირველი ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები უმაღლეს განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მეორე საკითხი არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. და მესამე საკითხი არის საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ანგარიშის მოსმენა, რომელიც სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის განხორციელებას ეხება. სამივე საკითხზე მომხსენებლებად ყავს შესაბამისი სამინისტროების მინისტრის მოადგილეები. პირველი ორი საკითხის განხილვის შემდეგ ჩვენ გვექნება კენჭის ყრა და ამის შემდეგ უკვე გადავალთ მესამე საკითხზე, რომელიც მას შემდეგ რაც დასრულდება კითხვა-პასუხის რეჟიმი და განვიხილავთ, უკვე ცნობის სახით უნდა მივიღოთ. დღის წესრიგთან დაკავშირებით თუ შენიშვნა და წინადადება არ გაქვთ, კოლეგებო, გთხოვთ რომ დავამტკიცოთ დღის წესრიგი, ვინ არის მომხრე. კი ბატონო, დღის წესრიგი დამტკიცებულია. მაშინ გადავიდეთ დღის წესრიგით განსაზღვრული პირველი საკითხის განხილვაზე და ბატონ ნოდარ პაპუკაშვილს, საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილეს, ვთხოვ რომ წარმოადგინოს უმაღლეს განათლების შესახებ და განათლების ხარისხის განვითარების შესახებ კანონებში შესაბამისი ცვლილებების პროექტი. ვთხოვთ ბატონ ნოდარ. მოგესალმებით, პატრიციონო თავმჯდომარე, პატრიციონო დეპუტატებო. პირველი მოსმენით განსახილველად წარმოგიდგენთ განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში და უმაღლეს განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების პროექტს, რომელთა თანახმად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით აღიარებულ უნდა იქნას საქართველოს ტერიტორიიდან უცხოეთში დისტანციური ფორმით მიღებული უმაღლესი განათლება, თუ იგი მიღებულია იმ დაწესებულებაში, რომელიც მოქმედებს ევროკავშირის წევრი ქვეყნების ან დიდი ბრიტანეთის ტერიტორიაზე და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. შესაბამისად, აქვე არის მნიშვნელოვანი იმის ხაზგასმა, რომ ეს პროგრამები უნდა იყოს ამ ქვეყნებში საამისოთ უფლებამოსილი ორგანოების მიერ აკრედიტებული. ეს არის ძირითადი არსი ამ ცვლილების. აქვე არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ აღიარება შეეხება იმ უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამას, რომელიც არ მოიცავს და არ საჭიროებს პრაქტიკულ ლაბორატორიულ მხარდაჭერას. ამაზე არის საუბარი. და შესაბამისად ითვალისწინებს შიდა საუნივერსიტეტო გამოცდების სტუდენტების მიერ არადისტანციური ფორმით ჩაბარებას. აღნიშნული საჭიროება დადგა საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ 2023 წლის 10 ნოემბრის გადაწყვეტილების თანახმად, რომლის საფუძველზე ანტიკონსტიტუციურად იქნა გამოცხადებული ის მუხლი, რომელიც გამორიცხავდა საქართველოდან უცხოეთში მიღებული განათლების აღიარებას ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან. თუმცა აქვე განხორციელდა დათქმა საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან, რომ შესაბამის სტრუქტურას აღნიშნულ საკითხთან შესაბამისობაში კონსტიტუციასთან შესაბამისობა მოყვანის პროცესში შეუძლია გააკეთოს რაღაც დათქმები და შესაბამისად ეს ჩვენ გავითვალისწინეთ და წარმოგიდგენთ აღნიშნულ კანონში ცვლილებას სწორედ აი ამ თვალსაზრისით და აი ამ დათქმით. მადლობა ბატონ ნოდარ. კოლეგებო, შეკითხვები თუ გვაქვს? იქ კარგად იყო ახლა განმარტებული, მე რო ვკითხულდი, ისე გამომცა. ესე იგი, თუ ამ საკითხის შესაბამისად თეორიული ცოდნის განმასება ხდება, ეს არა პრაქტიკულის, რომელიც კი ბატონო გასაგები. მე მექნება ერთი საკითხი ამ კანონ პროექტმა, რომელსაც რა თქმა უნდა მხარს უჭერთ და ეს არის მნიშვნელოვანი, მით უმეტეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა არის და იმ პრაქტიკის განზოგადება, რაც ბევრ წამყვან ქვეყანაში უკვე აღიარებულია და პლუს ამას პანდემიამ გვაჩვენა, რომ ჩვენ ამ პროცესების მართვა და განხორციელება თავისუფლად საკმაოდ მაღალ დონეზე შეგვიძლია. გარკვეული კითხვის ნიშნები გააჩინა და დაბნეულობა და დღეს რომ ეს დაბნეულობა განმარტოთ, მე მაქვს კონკრეტული წინადადება. ანუ საუბარია რაზე?
როგორც გახსოვთ, ბატონ ნოდარ, გასულ წელს, წლის დასასრულს, ჩვენ მოგმართეს სტუდენტებმა, რომლებიც ისრაელის და უკრაინის უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობენ, იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს მინისტრის ბრძანება ნომერი 224N, რომელიც 2011 წელს არის ჯერ კიდევ მიღებული, მაგრამ მასში არსებითი ცვლილებები არის გატარებული და ეს ეხება დისტანციური წესით სწავლების გარკვეულ დასაშვებიტობას, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი სემესტრში 75 დღიანი კვეთა საზღურის ხდება იმ კონკრეტულ სახელმწიფოში, საიდანაც ეს დისტანციური სწავლება ხორციელდება. და ეს 75 დღიანი კვეთა მინიმალური არის საჭირო იმისთვის, რომ შემდგომში აღიარებული იქნას ეს პროცესები. ამასთან დაკავშირებით შემოვიდა სტუდენტების თხოვნა ორ კონკრეტულ სახელმწიფოსთან მიმართებაში. ეს იყო უკრაინა და ისრაელი, სადაც ვიცით, რომ საომარი მოქმედებები მიმდინარეობს და ამის გამო მათ არ ეძლეოდათ შესაძლებლობა, რომ საზღვრის კვეთა მოეხდინათ პირადი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. და მთელი ეს პროცესი ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობდა. ამასთან დაკავშირებით კომიტეტმა ჩემი წერილით, მე ზეპირ საუბარი მქონდა თქვენთან, მინისტრთან, ეს საკითხები ჩვენ განვიხილეთ, მოგმართეთ და მინისტრმა 2023 წლის დეკემბრის ბოლოს შეიტანა შესაბამისი ცვლილებები, რომლითაც გარდამავალ დებულებებში, ეს არის მუხლი 4, მეხუთე და მერვე პუნქტებში, სწორედ უკრაინასა და ისრაელში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დააწესა საგამონაკლისო რეჟიმი იმასთან მიმართებაში, რომ ამ სახელმწიფოებში მოსწავლე სტუდენტებს საზღვრის კვეთის კომპონენტი, ასე ვთქვათ, არ მოეთხოვებათ და შესაბამისად ეს, ანუ ასე ვთქვათ, მათი იქ სწავლა ონლაინ რეჟიმში აღიარებული იქნება. როდესაც საჯარო ცნობილი გახდა იმ კანონ პროექტის შესახებ, რასაც დღეს აქ ვიხილავთ პირველი მოსმენით, ჩვენ კვლავ დაგვიკავშირდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც თქვეს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ბრიტანეთზე და ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე მითითება გარკვეულწილად მათთვის დამაბნეველია, ანუ ეს ბრძანება კვლავ ძალაში არის თუ არა, და გთხოვეს, რომ კომიტეტზე ეს საკითხი დაგვეფიქსირებინა და გვემჟელა იმის თაობაზე, სადმე თუნდაც გარდამავალ დებულებებში ხო არ გაგვეკეთებინა ჩანაწერი იმის თაობაზე, რომ ის გამონაკლისი, რომელიც ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად სამართლიანად იქნა დაშვებული ამ ორ ქვეყანასთან მიმართებაში, კონკრეტულად მიმდინარე საომარი მოქმედებებიდან გამომდინარე, რომ ეს გამონაკლისი, იმიტომ რომ ჩვენ ზეპირ სიტყვიერი საუბარი ქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით, წინსწრებით, და მე რაც მახსოვს თქვენიდან ინფორმაცია არის, რომ ეს ბრძანება თავის, ასე ვთქვათ, ძალაშია და ვრცელდება ამ კონკრეტულ მოცემულობაზე, მაგრამ იმისთვის, რომ გარკვეულწილად რაღაც დაბნეულობა არ გამოიწვიოს, სადმე გარდამავალდებულებებში ხომ არ მიუთითოთ იმის თაობაზე, რომ ან ამ ბრძანების კონკრეტულ მუხლზე, ან ზოგადად ჩანაწერზე იმის თაობაზე, რაც ამ ბრძანებაში გვაქვს, რომ ეს კითხვის ნიშნები მოიხსნას და ის კარგი საქმე, რასაც ეს კანონ პროექტი ემსახურება, სრულფასოვნად გამართული იყოს და რაიმე, ასე ვთქვათ, დაბნეულობას არ იწოვდეს საზოგადოებაში. მადლობა. ჩვენ მართალიძანებთ, ბატონ თავმჯდომარე, ჩვენ დეკემბრის ბოლოს განმახორციელით ინიცირება და შევიდა მინისტრის ძანებაში ცვლილება, სადაც ხელშეწყობა განხორციელდა აი ამ მიმართულებით კონფლიქტში ჩართული მხარის სტუდენტებთან დაკავშირებით ამ 75 დღიანი დათქმის გაუქმებასთან დაკავშირებით, და შესაბამისად ჩვენ არ ვიქნები წინააღმდეგ, რასაც თქვენ საუბრობთ. შესაძლებელი იქნება ამ ეტაპზე გარდამავალ დებულებებში სამინისტროს პოზიცია დაფიქსირდება ისე, რომ ჩვენ ხარს დაუჭერთ აი ამ ცვლილებას, აი ამ თქვენს მიერ წარმოთქმულ ინიციატივას. დიდი მადლობა. მაშინ მეორე მოსმენისთვის გთხოვთ, რომ უკვე პროექტის სახით ასახული იყოს ეს გარდამავალ დებულებებში, რომ მეორე მოსმენის განხილვის დროს ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა, რომ გავეცნოთ და ამ დათქმით საკითხი ბატონლადო რაღაც აი იქიდან თქვენი განმარტებიდან კიდე შეკითხვა დამებადა და თუ ეს ემხება ერთმანეთს. ჩვენ ახლა როგორც საგამონაკლისო შემთხვევაზე გავაკეთეთ აქცენტი, მაგრამ არ არის ვინც ჩვენ მოგვისმენს ახლა და ვინც თვალყურს ადენეს დედამიწას, ჯერ სიმშვიდე და მშვიდობის მარტო მოწოდებითი ნაწილიც კი არ არის გაძლიერებული, ამიტომ საფრთხეები, რომ
იმ ქვეყნებში ბოლომდე არ არის ჯერ დალაგებული, ანუ დიპლომატია საჯობა იარაღის მტენამ, ანუ მომავალშიც რო იყოს გათვალისწინებული ასეთ კონფლიქტურ სიტუაციებში ახალგაზრდების განათლების მიღების მხარდაჭერა და ნორმატიული აქტი მოქმედებდეს კი იქნებ ეს მითითებული იყოს სადაც თუ საჭირო იქნება ხელმეორედ რო არ დაგჭირდეს აქეთკენ დაბრუნება თქვენმა იმ რემარკამ აქეთკენ მიმიყვანა და სწორი მე მგონი სწორი იქნება მე დარწმუნებული ვარ რომ სამინისტრო საუკეთესო ფორმით ასახავს ამას იმისთვის რომ ალბათ ზოგადი მიდგომა იყოს და ალბათ რეფერირება იყოს ამ კონკრეტულ ბრძანებაზე ან კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტს რომელიც ამას ანუ აქ უფრო ტექნიკის საკითხია თუმცა გეთანხმებით რომ ყოველ ჯერზე რომ არ კონდეს ჩვენ რაღაც და ერთ ფაქტას რომ შვიდობა იყოს და ეს დათქმებიც ესე ვთქვათ გაგვაუქმებინა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ შვიდობას უჭერთ მხარს მაგრამ არსებული რეალობიდან გამომდინარე მინისტრის ბრძანებაში ეს ორი ქვეყანა არის ამ ეტაპზე დაფიქსირებული და პირდაპირ შემილია ვთქვა და მადლობა მინდა უთხრა სამინისტროს მის ხელმძღვანელობას რომ ახალგაზრდების თხოვნა გაითვალისწინეს და ეს დათქმა შემოიღეს გამომდინარე იქიდან რომ გასაგებია რომ ასე ვთქვათ განათლების ხელმისაწვდომობა ასევე უსაფრთხოების უზრუნველყოფასთანაც უნდა იყოს პირდაპირ პროპორციულად ბმაში და სწორედ ამიტომ წამოვიდნენ ამ დათმობაზე და ამ გამონაკლისზე. ამიტომ ჩვენ საკითხი განხილულად შეგვიძლია ჩავთვალოთ ამ დათქმით და უკვე მეორე მოსმენისთვის სამინისტროსგან ველოდებით კონკრეტულ ასე ვთქვათ პროექტის შინარს, რომელშიც ეს დათქმა ასახული იქნება. ბატონო დარ გადავიდეთ მეორე საკითხზე, რომელიც პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში შესატანცულებებს ეხება. ხოთ. პირველი მოსმენით განსახილველად წარმოგიდგენთ პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების პროექტს. საუბარია რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებაზე. პირველ რიგში ის, რომ მოიხსენებათ, ხორციელდება ფართო ხასიათის რეფორმა პროფესიულ განათლებაში. და შესაბამისად იცვლება როგორც პროფესიული სტანდარტები, ასევე საგანმანათლებლო სტანდარტები. აღნიშნულმა განაპირობა ის, რომ მიზანშეჭოს შეწონილად ჩაითვალა იმ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებებს, რომელთაც ავტორიზაციის ვადა უწევთ 24 წელს, შესაბამისად მათი ერთი წლით გადავადება ამ ავტორიზაციის ვადით. ეს გამოწვეულია იმ ფაქტორით, რომ მათ ახალ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოიყვანონ მათ მიერ განხორციელებული მათ თავისაკუთარი სტანდარტები, რომელსაც ახორციელებენ. ეს არის ერთი პირველი საკითხი, რომლის ცვლილებასაც ჩვენ ვაყენებთ. ასევე უნდა დაზუსტდეს პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამებზე ჩარიცხვის ატესტატების წარდგენის ვადები. ეს არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ბენეფიციარ შესაბამის უფლებამოსილება ეძლევა ატესტატი წარადგინოს სამი თვის განმავლობაში. მანამდე იქნება შესაძლებელი მას თუ დაუდასტურდება კვალიფიკაცია შესაბამისად დიპლომის წარდგენამდე ის ჩარიცხული იყოს შესაბამის პროფესიულ დაწესებულებაში, ეს ადვილებს პროცესს. აქამდე რეგულაცია სხვანაირად იყო, უნდა წარედგინა თვითონ შესაბამისად კონკრეტული ატესტატი და ამის საფუძველზე ხდებოდა ჩარიცხვა, ეს რაც ყველანაირად უადვილებს სერვისს შესაბამის სტუდენტს. ასევე საუბარი იმაზე, რომ ტექნიკურად დაზუსტდეს სტუდენტის ბარათის სახელწოდება. ეს მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ სტუდენტის ბარათი პირადობის ნომერზე იყო ვიბული, ეგრეთ წოდებული, შესაბამისად მთელ რიგ გაუგებრობას იწვევდა მის სტატუსთან დაკავშირებით, ანუ შესაძლებელი იყო, რომ მას ჰქონოდა დამთავრებული სტუდენტი, შეწყვეტილი ჰქონოდა სტუდენტის სტატუსი, თუმცა ეს აისახეობდა სხვადასხვა ფაქტორებზე. მოიხსენებათ, არის უამრავი საკითხი მასთან დაკავშირებით, შესაბამისად ეს ხლა იქნება ის ვიბული კონკრეტულ სტუდენტურ ბარათზე და შესაბამისად ეს რისკებიც გამოირიცხება აღნიშნულთან დაკავშირებით. შემდეგი საკითხი არის ის, რომ პროფესიული საგანმანათლებლო სტანდარტის შეცვლამდე არსებული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის განხორციელების შემთხვევაში დაწესებულებასთვის სავალდებულო იქნება ამ პროგრამაზე ჩარიცხულ პროფესიულ სტუდენტებს სწავლა დაასრულებინოს და მიენიჭოს აღნიშნული პროგრამით გათვალისწინებული კვალიფიკაცია. ეს რა თქმა უნდა ბუნებრივიც არის სტუდენტის უფლების დაცვიდან გამომდინარე.
იმიტომ რომ კვალიფიკაცია, სწორი კვალიფიკაცია რომ მიენიჭოს მას, მან შესაბამის კურიკულუმ დადგენილი აქტივები უნდა მიიყვანოს ბოლომდე და აქ ცვლილება არ უნდა განხორციელდეს. Რა თქმა უნდა, ეს აღნიშნული საკითხი სწორედ მათ კომფორტზე არის მორგებული. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ უცხო ქვეყნის და ეს არის ერთ-ერთი რეფორმის მნიშვნელოვანი ნაწილი, როდესაც უცხო ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისად აღიარებულ საგანმანათლებლო დაწესებულებასთან ერთობლივი პროფესიული პროგრამის განხორციელების და მოკლე ციკლის საგანმანათლებლო პროგრამის განხორციელების შემთხვევაში აღნიშნული პროგრამა შეიძლება არ დაეფუძნოს საქართველოში მიღებულ პროფესიულ საგანმანათლებლო სტანდარტს და ასე შემთხვევაში შეიქმნება ერთობლივი დიპლომის და დიპლომის გაცემის საგანმანათლებლო საფუძველი. ანუ ეს გამოწვეულია იმ ფაქტორით, რომ ზოგჯერ ეს კვალიფიკაცია ერთმანეთს ვერ ემთხვევა და შესაბამისად ეს მუდმივად პრობლემა იყო ჩვენი პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის, იმ თვალსაზრისით, რომ ინტერნაციონალიზაციის პროცესი ჩართული იყო ძალიან მაღალ დონეზე, რაც უმაღლეს განათლების მიმართულებით ძალიან კარგად სრულდება და ეს გააძლიერებს იმას, რომ ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცეს ფართო მასშტაბით საერთაშორისო დონეზე განვახორციელოთ პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები. ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი იყო ეს, რომელიც აი ამ კანონში ცვლილების შეტანის შემდეგ აღმოფრვილი იქნება და ასე შემთხვევაში შეიძლება ორივე საგანმანათლებლო დაწესებულებას გაცეს დიპლომი ოღონდ ერთი კვალიფიკაციით. აი ეს არის ის ცვლილებები პროფესიული განათლების შესახებ კანონში, რომელიც წარმოგიდგინეთ მალოთ პროცესს. დიდი მადლობა. ცალსახად იკვეთება ის გარემოება, რომ ეს არის ანალიზზე დაფუძნებული კონკრეტული წინადადებები, რომელსაც გვთავაზობთ. ეს მისასალმებელია, იმიტომ რომ თუ არ სიღრმისეულად თუ არ ჩაუღრმავდი და არ დაინახე რა გამოწვევების წინაშე დგას მიმართულება, შეუძლებელია რომ ასეთი, ასე ვთქვათ, შეიძლება ვთქვას რომ რაღაც ელემენტებზე ვსაუბროთ, მაგრამ ამ ელემენტებს აქვს თავისი მნიშვნელოვანი გავლენა საბოლოო შედეგზე და ასევე მისასალმებელია ის გარემოება, რომ როგორც ჩვენ მაგალითად ბაღების ავტორიზაციის კუთხით დავინახეთ სამინისტროს ძალიან პოზიტიური როლი, რომელიც აი ჩასაფრების კონტექსში კი არა, პირიქით, მეგობრულ კონტექსში მიმდინარეობს, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს, რომ ეს პროცესი დინჯათ კონკრეტულ გაწერილ ვადებში ექსპერტული დახმარებით, თავთვით შეფასებებით, შემდგომ გარე შეფასებებით და ასე შემდეგ განხორციელდეს იმისთვის, რომ მაქსიმალურად ხარისხზე იყოს პროცესი ორიენტირებული. ანალოგიური გადაწყვეტილება არის ის, რომ ერთი წლით გადაუვადოთ ეს პროცესი იმისთვის, რომ მივცეთ საშუალება პროფესიულ სასწავლებლებს, რომ მაქსიმალურად მოემზადონ იმ სტანდარტის უზრუნველსაყოფად, რომელიც ხარისხის უზრუნველყოფაზე არის ორიენტირებული. ამიტომ ამას მხოლოდ მივესალმებით და პირიქით მადლობა მინდა გითხრათ ასეთი კარგი საკანონმდებლო ინიციატივის წარმოდგენისთვის. ქალბატონ მარიამს ჰქონდა შეკითხვა. მოგესალმებით, დიდი მადლობა წარმოდგენილი ინიციატივისათვის. მე კომენტარი მექნება 21-ე მუხლის მუხთა მიმართებაში, რომელიც არის პროფესიული სტუდენტის მიერ სტუდენტური ფასეკლების მიღების წესის დამტკიცების შესახებ და ზოგადად ცვლილებები, რაც შეღავათებს თავაზობს პროფესიულ სტუდენტებს. პირველ რიგში თუ სწორად გავიგე, არის ძირითადად ტექნიკური ხასიათის და იუსტიციის სამინისტროს ჩართულობა აღარ იქნება რეალურად საჭირო ამ სტუდენტის მითითებისათვის პირადობის მოწმობაში და იქნება სპეციალური სტუდენტური ბარათი, რომელსაც გასცემს თვითონ პროფესიული კოლეჯი. ერთადერთი რაც არის, აი შინაარსობრივ ნაწილშიც რო გავაკეთოთ ცვლილებები, რაც გულისხმობს იმას, რომ იგივე პირობები რაც აქვს უმაღლესი სტუდენტებს, ძალიან ბევრ შემთხვევაში პროფესიული სტუდენტები არ იღებენ იმ შეღავათებს. ცვლილება მოხდა მუნიციპალურ ტრანსპორტთან მიმართებაში, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია, თუმცა ამას გარდა არსებობს კიდე უამრავი ჩამონათვალი. იქნება ეს სახელმწიფო სერვისებზე შეღავათები, ეს არის მართვის მოწმობის ტარიფები, ასევე არის საბანკო რკინიგზის, კინოთეატრების და მუზეუმის ბილეთების შეღავათიანი პირობები და თუ არის შესაძლებელი, რომ ამ ცვლილებებით მოვიცვათ ეს შინაარსობრივი ნაწილიც და იგივე პირობები გავრცელდეს პროფესიულ სტუდენტებზე. ამასთან მიმართებაში არის ასევე ჩვენ გარდამავალდებულებებში, ნაკისრვალდებულებებში
ცხილში წარმოდგენილი გვაქვს, რომ ეს ასე ვთქვათ სტუდენტის გამოყენების, ბარათის გამოყენების განსაზღვრა დამტკიცება უნდა მომხდარიყო ვალდებულებით 2021 წლის ნოემბერში, თუმცა დაგვიანება არის, მაგრამ თქვენი მხრიდან იყო წარმოდგენილი, რომ უნარების სააგენტოსთან ერთად შიდა განხილვა არის ამ პროცესის. ვადები რო გითხრათ დაახლოებით, გასაგებია ცვლილებები არის, თუმცა დაახლოებითი ვადები რომ გითხრათ, როდისთვის იგეგმება, რომ ჩვენს შესაბამისად აი ეს ნაკესრი ვალდებულებების შესრულების ნაწილში გქონდეს დავეწიოთ ასე ვთქვათ დროს. დიდი მადლობა. ბატონ ლადო, ქალბატონ რიმა. ძალიან საინტერესოა მარიამის შეკითხვასაც ვიზიარებ თლიანად. ეს დაუნდა მე ერთი შეკითხვა მაქვს კვალიფიკაციის დაახლოებასთან ერთად, რა თქმა უნდა. როდესაც რაღაცებში არ ემთხება და ორივე მხარემ უნდა აღიაროს მიღებული კვალიფიკაცია. დღეს მსოფლიო გაზომილება და სისტემაზე არ არის შეთანხმებული. მაგალითად, მეტრების სისტემა არის და იქ არის კილომეტრები და მილი, კილოგრამი და ფუნტი. დიუმი ამ სისტემაზე არ ერთმანეთს უღიარეს თავთავის ქვეყნებში, მაგრამ საერთო განზომილება და სისტემა ჯერ არ არის. ერთადერთი მედიცინაში, ფარმაკოლოგიაში ეს მიღებული წესია ფარმაკოპეა, რომელიც დედამიწაზე სადაც არ უნდა წაიგიოს ექიმმა, იქ ყველა აღიარებს იქ მოცემულ წამლის სტრუქტურას, მოქმედებას, გვერდითმოქმედებას, ეს გვაერთიანებს. აქ როგორ იქნება წარმოდგენილი? მე მაგალითად მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ჩვენ კვალიფიკაციის ფონე შემდუღებლები არ ყავდა, მაგრამ ბაქო ჯეიხანიო გაგვეყანა, ის ბრიტიშ პეტროლიუმი არ აიყვანდა ისეთ შემდუღებას, რომელსაც არ იცოდა წვეთის ფორმის შემდუღება, ანუ ქვევიდან ზევით და იყო უპირობო ზედაქვევით უცხოეთი ნაკერის შემდუღებლები. აქ როგორ იქნება დაახლება, რა ვი რა მოდელიზებ შედახვდებით? ალბათ მეორე მოსმენისთვის ეს იქნება გავლილი, მაგრამ ჩვენ ვისთან გავდივართ ამ კონსულტაციებს და როგორი წარმოდგენა გვექნება საბოლოო პროდუქტზე, რომ ვაღიაროთ ამის დაახლოების რა გზა არის მოძებნილი, თუ გვაქვს ამაზე ნაფიქრი? მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ავტორიზაციის თემა და განსაკუთრებით განათლების სისტემაში, იმიტომ რომ ჩვენ სახეზე გვაქვს საბავშვო ბაღების და სკოლების ავტორიზაციის შემთხვევაში, რა გამოწვევების წინაშე დადგა ორთავეს შემთხვევაში, და ამიტომ მართებულად ვიმაჩნია თქვენს მიერ წარმოდგენილი კანონ პროექტი, რომ რათლაც მოხდეს სერიოზული მომზადება, ეს იქნება ინფრასტრუქტურის თუ ეს იქნება მეთოდოლოგიური კუთხით. მე მექნება თქვენთან ასეთი შეკითხვა. ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ უმაღლეს სასწავლებელში სტუდენტობის პერიოდში, სტუდენტი სწავლის პერიოდში, პირველი კურსიდან მეოთხე კურსის ჩათვლით, თუ მას არ შეუწყდება სტატუსი, ის არ იქნება გაწეული სამხედრო სავალდებულო სამსახურში. და პროფესიულ ტექნიკური სასწავლებლის სტუდენტობის შემთხვევაში როგორ ხორციელდება ეს ფორმატი? მადლობა. სხვა შეკითხვები? ბატონო, დარ გთხოვთ. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. რა შეეხება შეღავათების საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი სტუდენტებისთვის. უმაღლეს განათლების სტუდენტებთან უშუალოდ კორპორაციები არის ჩართული და ისინი ახორციელებენ აი ამ შეღავათებს ყველა მიმართულებით. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, პროფესიულ სტუდენტებსაც გავრცელება. დასაწყისი არის ეს, რასაც ვაპირებთ, როცა ჩვენ ვთავაზობთ უფრო გამარტივებულ სერვის პროფესიული სტუდენტებს, და მე გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ამაზე შესაძლებელია ამის განხორციელება და ამისი, და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამასაგიც მოვინიშნავთ და ძალიან მალე შევესწრებით, რომ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გადადგათ ამ მიმართულებით. მეორე საკითხი, მეორე კითხვასთან დაკავშირებით, თუ დამეზუსტოთ ერთი და გაგაქცევთ პასუხს მაგაზეც, ვადებთან ვადები გაინტერესებდა თქვენ, ხო? ანუ გარდამავალი დებულებით, ნაკისრი ვალდებულებების ცხრილში, ანუ ეს განსაზღვრის წესი პროფესიული სტუდენტური ბარათების გამოყენების, დამტკიცების და განსაზღვრის წესი იყო შესასრულებელი 2021 წლის ნოემბერში. თუმცა არის ვადაგადაცილება და მიზეზი თქვენი მხრიდან იყო, სამინისტროს მხრიდან წარმოდგენილი, რომ შიდა განხილვა არის უცხოებათა შორის. კი, მოგახსენოთ,
Bagito დაგაზუსტებინეთ, მე ამაზე ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს და ჩავთვალოთ რომ გაზაფხულს არ უნდა გადავაცილოთ ეს საკითხი რა. Კი ბატონო, ესე იქნება. Რაც შეეხება ბატონ ლადო თქვენს მზაობის თაობაზე, აღნიშნულ თუნდაც აი ამ ბოლო ინტერნაციონალიზაციის საკითხთან დაკავშირებით, მზაობა უკვე დღესვე არსებობს. ამისი ფაქტიურად აქამდეც იყო მზაობა, უბრალოდ ხო ხდებით რაღაც ვერ ხდებოდა კონკრეტული შეთანხმება, სწორედ აი ამ მიზეზების გამო რომ ვერ კმაყოფილი არ იყო ორივე მხარე, როცა ერთობლივად რაღაც საკითხი უნდა განხორციელდეს. ასეთ შემთხვევაში უკვე სამართლის სამართლების საფუძველი გვექნება ჩვენს და ჩვენ შესაბამის საგანმანათლებლო და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების პარტნიორსაც, რომ ერთობლივად მოილაპარაკონ კონკრეტულ საკითხს და განახორციელონ. ასეთი პარტნიორობა უკვე არსებობს ძალიან ბევრ კოლეჟთან მიმართებაში და ჩავთვალოთ, რომ ნაბიჯები უკვე შეიძლება ხვალიდანვე გადაიდგას და ეს მათ ასე ვთქვათ ინიციატივებზე იქნება დამოკიდებული. თუმცა მე მაქვს ინფორმაცია რომ ასეთ პროგრამები უკვე მზად არის ფაქტიურად. Მე კარგი ევრო ასოცირების კალაპოტი ევრო ასოცირების გაერთიანებს ჩვენ და ალბათ ISS-ის დაგვეხმარება. დიდი მადლობა. კი ბატონო, აი ჩავთვალოთ რომ უკვე შემდეგი შესაძლებობა იქნება იმისთვის რომ შემდეგი სტუდენტების მიღება, როცა დადგება მაისში დაიწყება ხოლმე ეს პროცესი და გრძელდება სექტემბრამდე, აი მანდ უკვე შესაძლებელი იქნება ეს განხორციელდეს. და ბოლო კითხვა იყო და სამხედრო სავალდო სამსახურს რაც შეეხება, ერთჯერადად აქაც შესაძლებელი ერთჯერად აქაც ერთჯერად. კი ბატონო. კი ბატონო, შესაძლებელია, აგერ გვესწრებათან შესაბამის უცხოების წარმოადგენელს და დავიდასტურა ეს ფაქტი, რომ იქნება გადავადება. დიდი მადლობა, კოლეგებო, დამაზუსტებელი შეკითხვები არ გვაქვს. გასაგებია, საკითხი განხილულია. თქვენის ნებართვით კენჭის ყრაზე ვაყენებ პირველ რიგში პირველ საკითხს საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ საქართველოს კანონების პროექტი უმაღლეს განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე იმ დათქმით, რაზეც შევთანხმდით მეორე მოსმენისთვის, ვინ არის მომხრე? ერთ ხმა და არის მხარდაჭერილი, მადლობა. და კენჭისყრაზე ვაყენებ საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ საქართველოს კანონის პროექტს პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ვინ არის მომხრე? ასევე ერთხმად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ნოდარ. გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებულ მესამე საკითხზე. მოგეხსენებათ, რომ ახალგაზრდობის კომპონენტის დამატების შემდეგ კომიტეტში სამოქმედო გეგმაში აქტიურად გაიწერა საგაზაფხულო სესიაზე სხვადასხვა უწყების მინისტრის მოადგილის მოწვევის საკითხი, რომ თავისი სფეროდან გამომდინარე ახალგაზრდობასთან, ახალგაზრდობის პოლიტიკის განხორციელებასთან დაკავშირებით წარმოგვიდგინონ განხორციელებული საქმიანობის შესახებ ანგარიში და ის ხედვები და გეგმები, რომელიც სამინისტროს აქვს ახალგაზრდობასთან მიმართებაში უახლოეს პერიოდში და წლებში. ბატონ გიგასთან ჩვენ რამდენჯერმე გვქონდა მოლაპარაკება და მისი მზაობა ყოველთვის იყო. შემდგომში რაღაცა გარემოებების გამო ჩვენ გვიწევდა ამ ღონისძიების, ანუ ამ შეხვედრის გადატანა და ბატონ გიგას ბრალეულობა ნულოვანია, ჩვენი ბრალეულობა არის აქ და მადლობა მინდა მას გადაუხადო, რომ ყოველთვის სრული მზაობა ქონდა, რომ წარმოედგინა ანგარიში თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე საქმიანობის თაობაზე და დღეს როგორც იქნა ეს შეხვედრა კომიტეტის ფორმატში შედგა და მე მინდა ვთხოვო მას, რომ 20 მაქსიმუმ 30 წუთი იქიდან გამომდინარე რასაც ისვლის პრიორიტეტულად, რომ წარმოგვიდგინოს ანგარიში და შემდეგ უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ. ვთხოვთ ბატონ გიგა, მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ სახელმწიფოს ახალგაზრდული სტრატეგია 2023-2026-ის 2023 წლის აქტივობების ანგარის. ზოგადად უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის თავდაცვის სამინისტროსთვის არის პრიორიტეტული ახალგაზრდებთან მუშაობა, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია, პატრიოტული სულისკვეთების გაღრმავება და რა თქმა უნდა თავდაცვის ძალების პოპულარიზაცია. ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროექტი ამ მიმართულებით და შევეცდები მოკლედ წარმოგიდგინოთ ინფორმაცია თითოეულის შესახებ. ერთ-ერთი ესეთი პროექტი არის ჩვენი ჯარი, რომლის ფარგლებშიც გასულ წელს 300-მდე საჯარო სკოლასა და 15-მდე უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში 350-მდე ლექცია, პრეზენტაცია ჩატარდა სამხედრო ისტორიის, საქართველოს ეროვნული გმირების, საქართველოს თავდაცვის ძალების, სამხედრო მომსახურების, საერთაშორისო მისიებში საქართველოს მონაწილეობის, საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის
თავდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმებისა და თანამედროვე გამოწვევების შესახებ. Რაც დაგეგმილი იყო, შესრულდა 100%. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უშუალოდ ხელმძღვანელი პირებიც მონაწილეობთ ამ პროექტებში. გასულ კვირას გახდით მაგალითად ქუთაისში, აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ფორმატი რომ გითხრათ, ჩვენი ოფიცრები წარადგენენ პრეზენტაციას, როგორც სკოლის მოსწავლეებისათვის, ასევე სტუდენტებისათვის და მაქსიმალურად ვაწვდით ინფორმაციას თავდაცვის ძალებთან დაკავშირებით, თუ რა რეფორმები მიმდინარეობს და როგორ შეიძლება მოხვდე თავდაცვის ძალებში, რა ასე ვთქვათ, ბენეფიტები არის, როგორი არის კარიერული განვითარება და ასე შემდეგ. Და საკმაოდ წარმატებული და საინტერესო არის ეს პროექტი ახალგაზრდებისათვის. Შემდეგი პროექტი გახლავთ ერთი დღე ჯარში. ეს მოიცავს კონკრეტულად სამხედრო ბაზებზე ახალგაზრდების ვიზიტს, როგორც სკოლის მოსწავლეების, ასევე სტუდენტებისათვის და ახალგაზრდებს აქვთ საშუალება უშუალოდ ერთი დღის განმავლობაში ნახონ როგორ ცხოვრობს ჯარი, ასევე დაათვალიერონ როგორც ინფრასტრუქტურა, ასევე შეიარაღება, სამხედროებთან ერთად დააგემოვნონ სადილი თუ როგორ იკვებება ჯარი და ასე შემდეგ და ესეც ძალიან პოპულარული არის ახალგაზრდებში. შემდეგი პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ, ეს არის პროექტი ღირსეული პასუხი. სამოქმედო გეგმით თავდაცვის სამინისტროს მიერ განსახორციელებელ აქტივობად ასევე გათვალისწინებული იყო მედია სწავლების პროექტი ღირსეული პასუხი. დაახლოებით 40-50 ახალგაზრდა ჟურნალისტის ჩართვა მოხდა ამ პროექტში. აღნიშნული პროექტი 2023 წლის 19-23 სექტემბერს თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის ტერიტორიაზე გაიმართა და მასში 20-მდე ჟურნალისტმა მიიღო მონაწილეობა. აქ იყვნენ როგორც მოქმედი ჟურნალისტები, ასევე მომავალი ჟურნალისტებიც. ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაცია ISIS-ა და გენერალ მაზნიაშვილის ახალგაზრდული ლეგიონის წევრებიც იყვნენ ჩართულები. პროექტის მიზანს წარმოადგენდა ჰიბრიდული გამოწვევების პირობებსა და კრიზისული სიტუაციების დროს მედიის წარმომადგენლებისათვის უნარჩვევების გამომუშავება, რაც ხელს უწყობს მათ პროფესიულ საქმიანობის ეფექტიანად განხორციელებას. გარდა სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული აქტივობებისა, რომელიც მე უკვე მოგახსენეთ, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პროექტები, წარმატებული პროექტები ამ მიმართულებით და მინდა მათზე შევჩერდე. ერთ-ერთი ეს არის პროექტი სამხედრო საქმე, რომელიც არის საგანი, საპილოტე საგანი, ესე ვთქვათ, ამ ეტაპზე საჯარო სკოლებისათვის, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ სკოლების ჩართულობა და ასევე კერძო სკოლებშიც მოხდეს ამ საგნის დანერგვა და საბოლოო მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, რომ ეს სავალდებულო საგანი იყოს. ამ ეტაპისთვის 80-მდე საჯარო სკოლა არის ჩართული, აქედან 20 სკოლა არის მაღალმთიანი რეგიონების სკოლები და ჩვენი თადარიგის ოფიცრები კითხულობენ აი ამ საგანს და ასევე საჯარო სკოლებში მოწყობილია შესაბამის სპეციალური ოთახი, სადაც არის წარმოდგენილი აღჭურვილობა, რომ წარმოდგენა შეექმნათ სკოლის მოსწავლეებს, თუ როგორი არის აღჭურვილობა თავდაცვის ძალებში და ისინი იღებენ ინფორმაციას, როგორც ჩვენი სამხედრო ისტორიის, ასევე ზოგადად თავდაცვის ძალების შესახებ და ესეც საინტერესო არის სკოლის მოსწავლეებისათვის. უნდა აღინიშნოს, რომ ასევე არის პრაქტიკული ნაწილიც, ანუ აუცილებელი უნარჩვევების გამომუშავება, რაც ეხება მაგალითად პირველად სამედიცინო დახმარებას, კრიზისურ სიტუაციებში თავის გადარჩენას და ასე შემდეგ. წლიდან დაიწყო ეს საპილოტე პროექტი, თავდაპირველად 12 სკოლა იყო და აი ამ წლების განმავლობაში პანდემიამ შეუშალა ხელი. დიახ, 40 სკოლა დაემატება უკვე შემოდგომიდან, როდესაც ახალი სასწავლო წელი დაიწყება და საბოლოო მიზანი ჩვენი არის, რომ ეს იყოს სავალდებულო საგანი. ანუ აუცილებელი ინფორმაციის მიღება ხდება ახალგაზრდებისათვის, ასევე მე-9 კლასში ხდება ამ საგნის სწავლება. ეს სპეციალურად არის შერჩეული ანალიზის საფუძველზე, ვინაიდან სწორედ მე-9 კლასში ხდება გადაწყვეტილების მიღება ახალგაზრდების, ვისაც სურს, რომ კადეტთა სამხედრო ლიცეუმში გააგრძელონ სწავლა და შესაბამისად ამიტომ მე-9 კლასში შევარჩიეთ სპეციალურად იმისათვის, რომ მეტმა ახალგაზრდა მიიღოს ინფორმაცია და გადაწყვიტოს კადეტთა სამხედრო ლიცეუმში სწავლის გაგრძელება. Და თქვენ კარგად მოგიხსენებათ, შაშან ჩვენ დავიწყეთ საპილოტე პროექტი ჯარის ბანაკი,
რომელიც ძალიან პოპულარული აღმოჩნდა. 800-მდე ბავშვმა გაიარა სხვადასხვა, ვთქვათ, 4 2 თვის თვენახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს პროექტი და 800-მდე ბავშვმა გაიარა ეს პროექტი. ეს არის 6 დღის განმავლობაში სამხედრო ბაზაზე და შაშან განხორციელდა ეს კოჯურში. ეს არის სეჟანტა აკადემიის ბაზა. სადაც მათთვის არის სპეციალური პროგრამა შედგენილი, აუცილებელი, ასე ვთქვათ, უნარჩვევები, დაბრკოლებების გადალახვები, პირველად სამეცნიერო დახმარება, ასევე საუბრები საპატრიარქოს წარმომადგენლებთან ჩვენს ეროვნულ გმირებზე, ისტორიის, ასე ვთქვათ, მაგალითების თეატრალიზებული წარმოდგენა, საუბრები გენერლებთან, ოფიცრებთან და ეს არის ნამდვილად ემოციური პროექტი. მართლაც ოფიცრებიც, ინსტრუქტორები და ასევე ბავშვები დამშვიდობების დროს ტიროდნენ, ისე ასე ვთქვათ. დიახ. და ჩვენ წელს ვაფართოებთ, ანუ სამჯერ მეტი ბავშვის მიღება იქნება შესაძლებელი. დიახ. დიახ, დიახ. დიახ. ესეც გათვალისწინებული არის. ჩვენ გვექნება ლოკაციები დასავლეთ საქართველოში, საჩხერის სამთომომზადების სკოლაში დაემატება ბაზა და ასევე ახალქალაქში, ახალქალაქის ბაზა დაემატება და დაახლოებით 2000 ბავშვი გაივლის ჯარის ბანაკს. 6 დღიანი, დიახ. ჩვენ შარშან ქონდა ის სკოლები პრიორიტეტულად, რომლებიც ჩართული იყვნენ სამხედრო საქმე საგანში და მაგამთიანი, ასე ვთქვათ, სკოლების წარმომადგენლები, რადგანაც უკვე გვაფართოვებთ შემადგენლობას, ჩვენ მუშაობთ განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად იმ კრიტერიუმებზე, რომ ეს იყოს სამართლიანი კრიტერიუმები, სკოლების შერჩევა, ბავშვების შერჩევა, აქვე ჩვენ გვინდა გავითვალისწინოთ იზოლებით გადაადგილებული პირები, ბავშვები, დევნილები, აგრეთვე სოციალურად დაუცველები, ასევე სამხედრო მოსამსახურეების, დაღუპული სამხედროების შვილები და ამ საკითხებზე ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ და მათი აქტიური მხარდაჭერით მიმდინარეობს ეს პროექტი. როგორც ეს კონკრეტულად ეს პროექტი, ასევე სხვა პროექტებიც, რომელიც ჩვენ გვაქვს როგორც სკოლებში, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში. რაც შეეხება ჯარის ბანაკს, ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ 3 ოცეული არის. ეს არის ეროვნული გმირების სახელით გიორგი ანწუხელიძე, ზაზა დამენია, ალექსანდრე ონიანი. მათ აქვთ ასევე საინტერესო შეჯიბრებები ერთმანეთში და მოკლედ დაუვიწყარი თავგადასავალი არის მართლაც ახალგაზრდებისათვის. აგრეთვე, როგორც მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს ეროვნული თავდაცვის აკადემია დავით აღმაშენებლის სახელობის. 2021 წლის მარტიდან აპრილამდე ჩატარდა საინფორმაციო შეხვედრები საჯარო სკოლების დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებთან. მიზანი არის, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ აკადემიაზე, რომ შემდეგ დავაინტერესოთ ახალგაზრდები აკადემიაში გააგრძელონ უმაღლესი სასწავლებელში სწავლა. აქაც განათლების სამინისტროს მხარდაჭერით მიმდინარეობს ეს პროექტი და უცდილოდ მაქსიმალურად ბევრ სკოლაში მოხდეს ჩვენი ოფიცრების შესვლა და პრეზენტაციები აკადემიასთან დაკავშირებით. როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო პროგრამებთან დაკავშირებით. და ბოლოს ჩვენ მონაწილეობთ, ეს არ არის ჩვენი ინიციატივით, მაგრამ ჩვენ მონაწილეობთ პროგრამა ახალგაზრდულ ბანაკში, რომელსაც უკვე განახორციელებს განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო. ჩვენი ოფიცრები იყვნენ ჩართულები ამ ბანაკებში, აკეთებდნენ პრეზენტაციებს, საუბრებს. მოგეხსენებათ, ეს განხორციელდა სოფელ ანაკლიასა და შაურის ტბაზე ახალგაზრდული ბანაკები. რამდენიმე ეტაპად ჩატარდა და ყოველი საბანაკე ნაკადის 5 დღიანი ერთი დღე სრულად ეთმობოდა თავდაცვის სამინისტროს პროგრამულ აქტივობებს. კერძოდ, საქართველოს თავდაცვის ძალების, სამოქალაქო თავდაცვისა და ეროვნული უსაფრთხოების თაობაზე ინფორმაციის მიწოდებას, თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი დანაყოფების მიერ ხორციელდებოდა საგანმანათლებლო თემატური აქტივობები, სპორტული ღონისძიებები და საბრძოლო ტექნიკის გამოფენა. აგრეთვე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ახალგაზრდულ პარლამენტთან, სტუდენტურ პარლამენტთან. ხვალ არის დაგეგმილი და მეც მივიღებ მონაწილეობას ვიზიტი ეროვნული თავდაცვის აკადემიაში, სადაც ისინი დაათვალიერებენ ინფრასტრუქტურას, ასევე ექნებათ საშუალება
გაესაუბრონ იუნკერებს, იქნება პრეზენტაციები და აგრეთვე ჩვენ გვაქვს გორში სამხედრო ჰოსპიტალი და ისინი უანგაროდ, ასე ვთქვათ, სისხლის ბანკში გაიღებენ სისხლს და ეს ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ მოკლედ სტუდენტურ პარლამენტთან. ეს არის უახლოესი ინფორმაცია, რაც ასე ვთქვათ, დაგეგმილი გვაქვს და სხვადასხვა აქტივობებში, ბაზებზე ვიზიტები და სხვადასხვა აქტივობებში ჩართულობა იგეგმება სტუდენტური პარლამენტის. დიდი მადლობა სათვარ უპასუხ კითხვებს. მადლობა ბატონ გიგა. პირდაპირ გეტყვით, რომ ის აქტივობები და ის პროექტები, რაც თქვენ დაასახელეთ, არის უმნიშვნელოვანესი პატრიოტული სულისკვეთების გაღვივების და განვითარების და გამყარების კუთხით ახალგაზრდებში, განსაკუთრებით სასკოლო ეტაპზე. ეს პირდაპირ პასუხობს იმ მიზნებს, რომელიც ასახული არის ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების ახალ დოკუმენტში, პროექტში, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის სტადიაში არის, და პატრიოტული სულისკვეთების კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, გაძლიერება არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი ამ დოკუმენტის. მე მინდა კითხოთ, აი საგანი, რომელზეც თქვენ თქვით, რომ მიმდინარეობს მსჯელობა, რომ სკოლებში, როგორც საჯარო, ასევე კერძო სკოლებში შემოღებულ იქნას, რა სტადიაზე არის ამ საგანთან დაკავშირებული საკითხები, ანუ როდის უნდა ველოდოთ, რომ ეს საგანი შემოვა სასკოლო პროგრამაში, რომელ კლასებზე არის ორიენტირებული, რა ხანგრძლივობის არის და ძირითადად რა კონკრეტულ ასპექტებს გაითვა, ანუ რა საკითხებზე იქნება ეს ორიენტირებული. ეს იქნება სამოქალაქო თავდაცვის კომპონენტები, როგორც ადრე იყო, თუ ეს იქნება უფრო რაღაც, ასე ვთქვათ, ასევე გარკვეული უნარჩვევების, ანუ რას მოიცავს ეს საგანი, უფრო კარგად რომ ვიცოდეთ ჩვენ ახალგაზრდებთან მიმართებაში. ბატონ ლადო. გული გაგინათდება ასეთი კარგი ინფორმაციის მოსმენის დროს და ეს არის ცნობიერების ამაღლება და ბატონ გივის სრულად ვეთანხმები ჩვენი ეს ახალი მიზნები, რომელიც სრულფასოვანი მომავალი თაობის ჩამოყალიბებას თავისი ქვეყანაზე უზადო და უზომოდ შეყვარებულ და პასუხისმგებლიან დამოკიდებულების ახალგაზრდას გაზრდას ითვალისწინებს. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე განმასხვავებელი ეხა ნაბიჯი, რომელსაც საფუძველი ეხება და თქვენ დიდი მადლობა აი ამ აქტივობაში ასე თქვენი თავის დანახვის. 300-მდე სკოლაო და 350 შეხვედრა ძალიან კარგია. მე ერთამეს მინდა შევეხო ახლა ძალკე, იმიტომ როგორც კი ახალგაზრდა და საქმეები გადმოვიდა ჩვენთან, პირველივე თხოვნა მქონდა და ყველა მხარე დამეჭირა. საბანაკო სისტემა, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ფორმა ადამიანთა დაახლოების. ჩემთვის ასეთი შეთავაზება, თუ მზად ვიქნებით ნამდვილად ინფრასტრუქტურულად, ვიციო ჩვენი სახელმწიფო მოწოდინებულია ამ კუთხით. ჩვენთან იმართება ერთობლივი შეხვედრები სასწავლო სამეცნიერო დონეზე და პრაქტიკულ უნარჩვევების ჯარისკაცების დონეზე, სერჟანტების, კაპრალების, უფრო მაღალი ჩინის სამხედროების და გენერლების ციკლებებიან ნატოს ქვეყნების. ცუდი არ იქნება, თუ გავითვალისწინებთ რამოდენიმე მოსამზადებელი სამუშაოსა და აი ამ ცოდნის დაუფლების საფუძველზე უკვე ნატოს ქვეყნების სასკოლო იმასაკის ბავშვების ერთად თავის მოხრას, რომელიც თავიდანვე დაიწყებენ, რომ ეს ნატო სკოლა ყველა საერთოა. თავდაპირავი ისტორიების გავრცობით ერთმანეთზე პასუხისმგებლიანი დამოკიდებულების თამ, აი რომლებიც განეწყობიან თავისი თავთავიანთ ქვეყანაზე უზომო სიყვარულს მოიტანენ, ცოდნას ერთმანეთში გააზიარებენ და უკვე წინაპირობაც იქნება მზად, ენის ბარიერი იქნება, ფსიქოლოგიური ისტორიათა დაახლოების, ეს გამოდგება მათ სრულფასოვანი ადამიანის პიროვნების და თავის ქვეყნის მოთხოვნებაში, თავის დამნახავი ადამიანების გაზრდაში. დიდი მადლობა. ავტონ გრეტა და მე პასუხებ და მე შემდეგი ეტაპის კითხვები. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო არის თქვენი მოხსენება. მართლაც მნიშვნელოვანია პატრიოტული სულისკვეთების განმტკიცებისთვის მსგავსი პროექტები. ძალიან მომწონს ჯარის ბანაკი და თქვენ რო აღნიშნეთ, რომ ეს გაფართოვდება და 2000 ბავშვს მოიცავს, მართლაც მისასალმებელია. მე მაინტერესებს ეს შერჩევის პროცესში გოგოები რამდენად აქტიურობენ და კიდე აი ბატონ ლადო რაც ბძანა, ჩემს კითხვაშიც იქნება, რომ თუ არის
თუ არ არის შესაძლებელი რომ ანუ უცხოელი თავის თანატოლებთან ერთად რომელმაც გაიარეს აღნიშნული პროექტები რომ გაუზიარონ და იყვნენ ჩართულები თუ არის მსგავსი ტიპის გეგმაში დღეს წესრიგში ბატონ გიგა სამი რესპონდენტი პასუხები მე შემდეგ კითხვები ბატონო გივი რაც შეეხება თქვენს კითხვას სამხედრო საქმესთან დაკავშირებით როგორც გითხარით თადარიგის ოფიცრები არიან პედაგოგები განათლების სამინისტროსთან აქტიური თანამშრომლობით ხდება მათი გადამზადება მასწავლებლის სახლში ჩვენ გვაქვს კრიტერიუმები თუ ვინ შეიძლება იყოს მის შევარჩიოთ ანუ ჩვენთან გადის ფილტრს ანუ რა თქმა უნდა უნდა კონდეს უნარჩვევები აუდიტორიასთან მუშაობის და ასე შემდეგ უმაღლესი განათლება მათ შორის და ფიქრობთ რომ ამ ეტაპისთვის მათ მოახერხეს და მადლობა მინდა უთხრა თითოეულ ოფიცერს რომლებსაც თავიანთი გამოცდილება სწორედ ახალგაზრდებთან მიაქვთ ტენეს ადამიანები არიან თადარიგის ოფიცრები რომლებსაც დამოუკიდებელი საქართველოს პრაქტიკულად ყველა ომში მიიღეს მონაწილეობა და სკოლის მოსწავლეებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა ეს მოიცავს როგორც სამოქალაქო თავდაცვის საკითხებს არის სახელმძღვანელო შედგენილი ადაპტირებული სკოლის მოსწავლეებისათვის არის ძირითადი ინფორმაციები უსაფრთხოებასთან ზოგადად ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ასევე სამოქალაქო თავდაცვის საკითხებთან დაკავშირებით ასევე ზოგადად თავდაცვის ძალებთან დაკავშირებული საკითხები და როგორც გითხარით პრაქტიკული ნაწილიც არის ეს არის პირველად სამეცნიერო დახმარება სხვადასხვა უნარჩვევები კრიზისურ სიტუაციებში გამკლავების და ასე შემდეგ მოიცავს ამ საგნის ან კვირაში ერთხელ ხდება ამ საგნის ჩატარება და როგორც გითხარით სპეციალური ოთახებიც არის გამოყოფილი ამ საგნისათვის რა შეეხება თვითონ განრჩობას როგორც გითხარით 12 სკოლა დავიწყეთ 2018 წელს დღეს უკვე არის 80-მდე სკოლა ჩართული 40 სკოლა დაემატება ახალ სასწავლო წელს შემოდგომისთვის ჩვენ დამოკიდებული ვართ იმის რომ სკოლების მზაობაზე რადგანაც ეს არჩევითი არის რა თქმა უნდა ეს უნდა ნებაყოფლობითი იყოს არის დაინტერესება თუმცა შესაბამისი ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით ის რომ კონკრეტულ რეგიონში ჩვენ შევძლოთ ოფიცრით პედაგოგის უზრუნველყოფა ამ საკითხების დარეგულირება მიმდინარეობს და მოკლედ გვინდოდა რომ უკვე მაგალითად წელსაც ყოფილიყო სავალდებულო საგანი, მაგრამ სხვადასხვა ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე ჯერ ეს ვერ ხერხდება, თუმცა საბოლოო მიზანი სწორედ ეს არის. ბატონო ლადო, თქვენ რა საკითხი წამოჭერით? ძალიან საინტერესო საკითხი არის, ქალბატონი გრეტას იმ ასე ვთქვათ, კითხვაც ამას შეეხებოდა. ეს ჯეჟირობით ესეთი გეგმაში არ გვაქვს, თუმცა საინტერესო ინიციატივა არის და რა თქმა უნდა დავამუშავებთ ამ საკითხს. პრინციპში მე მგონი უპასუხე თუ რაიმე დამჭა აღია დავაზუსტოთ გოგოების აქტივობას და პრაქტიკულად ნახევარი ნახევარზე შეიძლება ითქვას ძალიან დიდი დაინტერესება არის და ჩვენ ვამაყობთ რომ ესე ასე ვთქვათ ინიციატივიანი ახალგაზრდები გვყავს როგორც გოგონები ასევე ბიჭები ქალბატონმა მოგესალმებით ბატონო გიორგი ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნო და საინტერესო პროექტია თქვენს მიერ წარმოდგენილი. მადლობა. ახალგაზრდული პოლიტიკის სტრატეგია არის ჩვენი გუნდის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი და ძალიან კარგია, რომ თავდაცვის სამინისტრო ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვან ყურადღებას ამახვილებს. განსაკუთრებით ეს ყურადღება გამახვილებულია სკოლის მოსწავლეებთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით გაწვევის სისტემა როგორ ხდება, რანაირად ხდება და ახალი მიღებული კოდექსი ამას შეუწყობს ხელს, რომ მათში პატრიოტიზმის გააძლიერება, ხელშეწყობა იქნება მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი ახალგაზრდობა იყოს ამ კუთხით გამორჩეული. თქვენ აქ ახსენეთ, რომ სკოლებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საგანი დაინერგა, ჯერ იყო 12 სკოლაში, ეხლა არის 40 სკოლა, შემოვერთდება 80 სკოლა საბოლოო და ძალიან კარგია და ასეთი სურვილი გვაქვს და გვინდა თქვენი ხელშეწყობა. მე კითხვა არ მექნება, რომ ჩუღურეთის რაიონიდან გამოთქვა რამდენიმე ახალგაზრდა სურვილი, დაახლოებით 40-მდე ახალგაზრდა, რომლებმაც ერთი დღე ჯარში ნახოს თუ რა ხდება და გვინდა თქვენი სამინისტროდან ხელშეწყობა, რომ დავაორგანიზოთ ეს შეხვედრა. ეს არიან მე-11, მე-12 კლასელები, ჩვენ ჩაუდგები სამასათავეში, ჩვენთან ერთად
მე ბატონ გივის ფხოვ რომ შემოგვიერთოს და დიახ და კომიტეტის წევრებსაც ვთხოვთ ვინც გამოთქვა მსურველს და დროის საშუალება თუ გეკნებათ რომ ერთობლივად მოვიდეთ ამ ბავშვებთან ერთად და ეს ამ პროექტს ჩვენი რაიონის სახელით შემოვერთეთ უბრალოდ თქვენი დახმარება დაგვჭირდება დიახ მადლობა ბატონ გიორგი მოგესალმებით ბატონ გიგა ძალიან მნიშვნელოვანი არის ინფორმაცია რომელიც წარმოგვიდგინეთ ბუსმენდი გასული ვიყავი მაგრამ აინც გავეცანი მე კითხვა მექნება ჯარის ბანაკთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა შესაძლებლობა რომ დავსწრებოდით პრეზენტაციას რომელიც გააკეთა განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრმა თავდაცვის სამინისტროსთან კოორდინაციით როგორც ვიცით ეს ბანაკი გაფართოვდება კიდე უფრო მეტი ადამიანი შეძლებს მონაწილეობის მიღებას და თუ შეგიძლიათ ლოკაციებთან დაკავშირებით და ასევე მონაწილეებთან დაკავშირებით რა რაოდენობა შეიძლება რომ 2024 წელს ჯარის ბანაკში მოხვდეს რომელიც თავისთავად არის პატრიოტული და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და ასევე შეფასების სახით ვიტყვი რომ ის რომ კომიტეტზე ჩვენ გვეძლევა საშუალება რომ როგორც ახალგაზრდობის პოლიტიკის ასევე სხვა მიმართულებებით შესაბამისი უწყებებისგან მოვისმიოთ ანგარიში ეს არის ძალიან კარგი ფორმატი და მე როგორც სამოქმედო გეგმაში გვიწერია და იმ კომიტეტის ხდომაზეც აღნიშნეთ გავაგრძელებთ შესაბამისი ინფორმაციების მიღებას და მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ წარმოდგენილი ინფორმაციისთვის სხვა შეკითხვები არ არის ამიტომ ბატონ გიგა გთხოვთ დიახ, ქალბატონო რიმა, თქვენს ინიციატივას რაც შეეხება პირიქით ჩვენ მზაობა გვაქვს და როდესაც დავიგეგმებით, პრობლემა არ არის, უბრალოდ აღჭირდება წერილი თავდაცვის მინისტრის სახელზე. ჩვენ შეგვიძლია ვეზღვიოთ ვაზიანში მეოთხე ბრიგადას, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო ბრიგადა ნატო სტანდარტების და როგორც ინფრასტრუქტურას ნახავთ, ასევე დავათვალიერებთ შეიარაღებას. ჩვენ გვაქვს კარგი სიმულაციური სასრულეთი, ესე ვთქვა და ესე ყველაზე საინტერესო ნაწილი არის ახალგაზრდების, ასე რომ გელოდებით ზეუნებით. რა შეეხება პროგრამას დეპუტატებისთვის ბატონო გივი, სხვათაშორის ჩვენ შევქმნით სპეციალური პროგრამები სხვადასხვა პროფესიის ადამიანებისათვის, მაგალითად ადვოკატებმა გაიარეს 4-დღიანი პროგრამა, ასევე კავკასიის უნივერსიტეტის აკადემიურმა პერსონალმა მაქსიმალურად შევავიზროვეთ ის აუცილებელია თქვა ცოდნაზე და ასევე პრაქტიკული ნაწილი არის უფრო დიდი წარმოდგენილი, საკმაოდ პოპულარული აღმოჩნდა, პროკურორები არიან დაინტერესებულები და ჩვენ შეგვიძლია ასევე დეპუტატებისთვის შეეუნებით გავაკეთოთ ეს ჩვენ ზათვართ. ჩვენ ზათვართ რომ ასე თქო დეპუტატებისთვის დიახ. ბატონო გიორგი, რაც შეეხება თქვენს კითხვას ჯარის ბანაკთან დაკავშირებით, ჩვენ აღვნიშნე რომ შარშან ქონდა დაახლოებით 800-მდე ბავშვი კოჯურში გაიარა ეს ბანაკი. ასე ჩვენ გვექნება დასავლეთ საქართველოში საჩხერის სამთო მომზადების სკოლაში ახალი ლოკაცია, ასევე ახალ ქალაქში და დაახლოებით 2000 ახალგაზრდა გაივლის ამ ჯარის ბანაკს. ბატონო? პროფესიულ კოლეჯებშიც რომ გავაკეთოთ პოპულარიზება, კარგი იქნება თუ ამის შესაძლებობა არის. დიახ, ჩვენ სკოლებში, ანუ პირველი ასე ვთქვათ, სამიზნე აუდიტორია იყო სკოლები და დაახლოებით 2000-მდე სკოლაში ხდება პრეზენტაციების გაკეთება და დიახ, ასევე კერძო სკოლებმაც გამოთქვეს სურვილები და კერძო სკოლებშიც ვიწყებთ უკვე და განხორციელდა ერთ-ერთ სკოლაში, ქართულ ამერიკულ სკოლაში. და რა თქმა უნდა დავამატეთ უნივერსიტეტები, ანუ შარშან დავიწყეთ უნივერსიტეტებში პრეზენტაციების გაკეთება და ასევე იქნება საინტერესო პროფესიულ სასწავლებლებშიც. დიდი მადლობა და ამაზუსტებელი შეკითხვები არ არის. მაშინ ბატონ გიგა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისთვის. კომიტეტმა ცნობათ მივიღოთ წარმოდგენილი ანგარიში. აქვე მინდა გითხრათ, რომ კომიტეტის შემდეგი ხდომა ჩატარდება 1 აპრილს და ჩვენ ყავს მოწვეული შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შესაბამისი ანგარიშით. ვფიქრობ, რომ ასევე ძალიან საინტერესო მოხსენება იქნება და გთხოვთ, რომ მაქსიმალურად დაესწროთ. ქალბატონო რიმა დაგეგმილი იყო, უკვე შეთანხმებული იყო.
11 არა 12 პირველ საათი პირველ საათი 13 საათზე არის ეს სხდომა ამასთანავე გეტყვით რომ 10 აპრილს გვექნება შემდეგი კომიტეტის სხდომა რომელზეც კანონ პროექტები უნდა განვიხილოთ განათლების სამინისტროს მიერ ინიცირებული მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივით რომლებიც მანამდე სავალდებულო კომიტეტებს გადიან და ჩვენ წამყვანი ვართ ამ შემთხვევაში და ასევე გვექნება ქართული ენის სწავლებასთან დაკავშირებით გერმანიის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტის ქართოლოგიის კათედრის პროფესორის მოხსენება, რომელსაც ენის დეპარტამენტი ჩიქობავას ენათმეცნიერებათა უნივერსიტეტი, ეროვნული აკადემიის წარმომადგენლები, ეროვნული ბიბლიოთეკა და სხვა უწყებები დაესწრებიან. 11 აპრილს შეგახსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს 10 აპრილს კი. საათს დავაზუსტებთ. 11 აპრილს შეგახსენებთ, რომ გვაქვს გასვლითი საკომიტეტო სხდომა დმანისში. თელი დღე, ოღონდ დილიდან გვაქვს წასვლა და ძალიან დატვირთული პროგრამაა, მათ შორის ახალგაზრდებთან შეხვედრა, სხვადასხვა დაწესებულებების მონახულება, კომიტეტის სხდომა, რომელზეც მინისტრის მოადგილე და ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელი წარმოადგენენ ანგარიშს ახალგაზრდობის პოლიტიკის განხორციელებასთან დაკავშირებით. ასევე დმანისის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდობასთან მიმდინარე საკითხებთან მიმართებაში გვექნება ანგარიშის მოსმენა. ამ ღონისძიებას სავარაუდოდ ქვემო ქართლის გუბერნატორი, მაჟორიტარი დეპუტატი, მერი და საკრებულოს თავმჯდომარე და წევრებიც დაეს წრებიან და მონახულება გვექნება ახალგაზრდული ცენტრის, რომელიც არის იქ, ასევე ახალგაზრდულ ორგანიზაციებს და ახალგაზრდებს შევხვდებით. გვექნება შვეიცარია საქართველოს მიერ ერთობლივად გახსნილი პროფესიული სასწავლებლის მონახულება, რომელიც ყველის ტექნოლოგიის და სხვა მიმართულებებს ასწავლის და სტუდენტები უცხოეთიდან ჩამოყავს, ევროპიდან ძირითადად. ამიტომ ვფიქრობ, რომ საინტერესო პროგრამა იქნება და პროგრამას ვიწყებთ ისტორიული კულტურული ძეგლის აბანოს მონახულებით, რომლის ვიდეო კოლაჟი მე ჩატში ჩაგიგდეთ, ალბათ ნახავდით, როგორ მოხდა მისი გადატანა და ეს სანამ დვანიშ მივალთ გზაზე არის და მოგუყვებიან პატარა ისტორიას. ამიტომ ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ 11-ისთვის მობილიზებული იყოთ. ძალიან საინტერესო პროგრამა გველის ამ გასვლით სხდომაზე. ასევე გეტყვით, რომ 7 მაის გასვლა გვაქვს ზესტაფონში და 8 მაის ქუთაისში. ამიტომ ეს თარიღებიც მინდა რომ წინასწარ მოინიშნოთ. 7-ში დავრჩებით ქუთაისში, სავარაუდოდ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. და 8 მაის საღამოს ქუთაისიდან წამოვალთ, პროგრამა დგინდება, კიდევ ესე ვთქვა ზუსტდება და ამის თაობაზეც დამატებით ინფორმაციას მოგაცვლით და ვალად გვაქვს ერთი გასვლა გურიის რეგიონში გახსოვთ და საგაზაფხულო სესიის ბოლომდე აუცილებლად ერთი ვიზიტი უნდა გავაკეთოთ, მით უმეტეს ახლად გახსნილი პროფესიული სასწავლებელია ლანჩხუთში და სხვადასხვა პროექტები მიმდინარეობს. და მინდა იმედიანად დავასრულო დღევანდელი საკომიტეტო სხდომა და ჩვენს ეროვნულ ნაკრებს აუცილებლად გამარჯვება უსურვო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ყველა ველოდებით მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებას და შეგახსენებთ, რომ პარლამენტის შოთა რუსთაველის სახელობის დარბაზში დიდ მონიტორზე იქნება პირდაპირი ტრანსლაცია. ასევე დეპუტატების ნაწილი უმრავლესობიდან ვაპირებთ, რომ რესპუბლიკის მოედანზე წავიდეთ და იქ დავესწროთ ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად პირდაპირ რეპორტაჟს და მოგიწოდებთ, ვისაც სურვილი გაქვთ, გნებავთ პარლამენტში, გნებავთ რესპუბლიკის მოედანზე, წამობზანდეთ და ერთად უგულშემატკივროთ ჩვენს ნაკრებს და ყველამ ერთად გავიხაროთ დღევანდელი დღის გამარჯვებით. სხდომა დახურულია.